კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე ხნის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 18 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. მოსამართლის ორი გადაწყვეტილება და ორივე ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. დღეს საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის საერთო ჯამში 159 მილიონი ლარი დააჯარიმა. დავიწყოთ ბოლო პროცესით, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა. მოსამართლის გადაწყვეტილებით კომპანია ბურჯი და ელიტა ბურჯი კუთვნილი 239 სატრანსპორტო საშუალებით კოალიცია ქართულ ოცნებას უსასყიდლოდ მოემსახურა, რაც ივანიშვილმა საკუთარი საარჩევნო ინტერესებისთვის გამოიყენა. მოსამართლემ კონტროლის პალატის კიდევ ერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი დააკმაყოფილა. მეორე ჯარიმა უკვე 126 მილიონ ლარს შეადგენს. მოსამართლის გადაწყვეტილებით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა კომპანია გლობალ კონსალტინგ გრუპით საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენა. საუბარია მოსახლეობისთვის სატელევიზიო თებშების უსასყიდლო დარიგებაზე. ჯარიმა ქართული ოცნების ლიდერმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. ივანიშვილის ადვოკატები გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებენ და მის ყველა ინსტანციის სასამართლოში, მათ შორის ევრო სასამართლოში გასაჩივრებას გეგმავენ. შალვა თადუმაძის განმარტებით არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომ მელიც გლობალ კონსალტინგ გრუპის ბურჯისა და ელიტა ბურჯის ივანიშვილთან კავშირს ადასტურებს. ორივე სასამართლო პროცესი დღეს განსაკუთრებულ რეჟიმში ჩატარდა. სხდომაზე დამსწრეები და ჟურნალისტები გაჩხრიკეს და ტელეფონები დარბას მიღმა დაატოვებინეს. საქალაქო სასამართლოში გამართულ სხდომას ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრიც დაესწრო. მრავალი წლის მანძილის შემდეგ დღეს სასამართლომ საბოლოოდ გამოავლინა თავისი რეპრესიული მანქანის ხასიათი. მტკიცებულებების გარეშე, ყოველგვარი არგუმენტების გარეშე სასამართლომ არ გაითვალისწინა არც ერთი არგუმენტაცია დაცვის მხარეს და ბიძინა ივანიშვილი არარეალური თანხით 158 მილიონი ლარის ოდენობით დააჯარიმა. მინდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ სასამართლო პროცესი დღეს 8 კაციან დარბაზში ჩატარდა. ყველაზე მომცრო დარბაზი შეარჩიეს იმისთვის, რომ რეალურად არ მომხდარიყო ამ პროცესის მხარეთა მონაწილეობით განხილვა და ამერიკის საელჩოს წარმომადგენელიც კიბერ შემოდიოდა დარბაზში და ამისთვის მოსამართლეს დაჭირდა ორი სკამის დამატება. დაკმაყოფილდეს საქართველოს კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შუამდგომლობა ბიძინა ივანიშვილის მიმართ ადმინისტრაციული სახდელის შეფარდების თაობაზე და ბიძინა ივანიშვილი ცნობილი იქნა სამართალდამღვევად. რამდენიმე წუთში ჯეიმს აპატურაი ოპოზიციის ლიდერებს შეხვდება. ნატოს სამოკავშირე ოფისში უკვე მივიდნენ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე, ასევე რესპუბლიკელების ლიდერი, ქრისტიანდემოკრატების ლიდერი და დეპუტატი ჯონდი ბაღათურია. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი მათთან შესახვედრად პარლამენტიდან მიდის, სადაც ის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს შეხვდა. ამ შეხვედრის შემდეგ კომენტარები არ გაკეთებულა. ჯეიმს აპატურაი დღეს საგარეო საქმეთა მინისტრსაც მიიღო ჩიკაგოს სამიტის შედეგები, ნატოსთან ინტეგრაციის პერსპექტივები და უსაფრთხოება აუდიენციის დროს საუბრის მთავარი თემები იყო. გრიგოლ ვაშაძე ამბობს, რომ სტუმარი ნატოსთან დაახლოების პროცესში ქართული მხარის მიერ გატარებული რეფორმებით კმაყოფილი დარჩა. რაც შეეხება ფინალურ დოკუმენტს, ყველაფერი რაც ჩვენ გვაინტერესებდა და გვჭირდებოდა ამ დოკუმენტში შევიდა. ხაზგასმული არის ის კონტრიბუცია, ის წვლილი, რაც ჩვენ შეგვაქვს ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში. გამოხატულია მადლიერების გზნობა ჩვენი აისაფის ოპერაციას შეტანილი წვლილის გამო და იმ პროგრესისადმი, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ სოციალურ, პოლიტიკურ, ეკონომიკურ ცხოვრებაში. შეხვედრა არ ყოფილა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფების შესახებ. ის შეეხებოდა რეგიონალურ უსაფრთხოებას და ნატოს და საქართველოს ერთობლივ სამომავლო გეგმებს. დანერგვას ეგრეთ წოდებული მასთ ქერი ამოთხოვნით იდეის ავტორები დღეს პავლე კუბლაშვილს შეხვდნენ. შეხვედრა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში 1 საათს გაგრძელდა. კამპანია ეშენგეხებას წევრები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ხელისუფლებასთან გარკვეული შეთანხმება მოხდეს. პარლამენტში ამ კვირაში კიდევ ერთი დამატებითი შეხვედრა უნდა გაიმართოს. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს დილიდან საკანონმდებლო ორგანოში და ბოლო ინფორმაცია სწორედ მისგან მივიღებ. ნოდარ, კონკრეტულად რა შედეგი დასრულდა შეხვედრა და რას აცხადებენ კამპანია ეშენგეხებას წევრები ამ შეხვედრის შემდეგ? დიახთამთა, თუკი აქამდე ხელისუფლება ცალსახად ამბობდა იმას, რომ შეუძლებელია მიღწევა ეგრეთ წოდებული მასთქერისა და მასთოფერის პრინციპთან დაკავშირებით, რომელიც საკაბელო ქსელის წარმომადგენლებს ავალდებულებს ჩართონ ყველა მაუწყებელი ეთერში. დღეს უკვე ხელისუფლებამ შეიძლება ითქვას, რომ ტონი შეარბილა და იგი აცხადებს, რომ შესაძლებელია რაიმე სახით იმჯელონ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, რათა მედია და განსხვავებული ინფორმაცია საზოგადოებისთვის გახდეს უფრო ხელმისაწვდომი. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, ამ პრინციპულ საკითხთან დაკავშირებით და პრინციპულად თავად არასამთავრობო
საზოგადოებრივი ორგანიზაციები ასახელებენ ამ საკითხს. შემდეგი შეხვედრა უკვე ხუთშაბათს გაიმართება და სწორედ იქ გაიმართება მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გახდეს განსხვავებული ინფორმაცია ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის. პრინციპული შეთანხმება მიღწეული არ არის, ანუ განსხვავებები მასწავლებელზე რჩება, თუმცა ამჯერად არგუმენტები მოისმინეს, წინ საერთოდ საუბარი არ იყო ამაზე. გარკვეული არგუმენტები მოისმინეს და შევთანხმდით იმაზე, რომ ხუთშაბათ საღამომდე იფიქრებენ ისინიც, ვიფიქრებთ ჩვენ, რომ პრინციპულად ეს პრობლემა მოგვარდეს. ეს ჩვენთვის არის პრინციპულად მიუღებელი, საერთაშორისო სტანდარტს არ შეესაბამება მას კენის, რაც გულისხმობს სიხშირული სპექტრის გავრცელებული სიგნალების ჩადების ვალდებულებას კაბელში. ამიტომ ამ ნაწილში შეთანხმებას ვერ მივაღწევ. რაც შეეხება დღეს პარლამენტში, ასევე შეაფასეს პროკურორის მოადგილის, პირველი მოადგილის თანამდებობიდან წასვლასთან დაკავშირებით განცხადება, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები აცხადებენ და უმთავრესად ისინი ადასტურებენ, რომ დავით საყვარელიძე უკვე ნაციონალური მოძრაობის სიაში იქნება და იგი სწორედ ნაციონალური მოძრაობის სიით იყრის კენჩს. ასევე დღეს უკვე ოპოზიციის წარმომადგენლები კი ითხოვდნენ არამატრო დავით საყვარელიძე, მარამედ სხვა საჯარო პირებმაც დატოვონ თანამდებობა, რომლებიც უკვე ცნობილია და გაცხადებულია, რომ ამ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის სიით მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. კარგია რომ საყვარელიძემ ეს მაგალითი მისცა თავად ნაციონალურ მოძრაობის სხვა კანდიდატებსაც, კარგია რომ გადადგა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ სხვა კანდიდატები, რომლებსაც მაჟორიტარად აპირებს ნაციონალურ მოძრაობას, წარმოადგენს იგივე სანდრო ურუშაძე, ამ თუთას მერის მოადგილეა, იგივე კარბელაშვილი ეკონომიკის მინისტრის მოადგილეა, იგივე დაუშვათ ვაშაძე, რომელიც იუსტიციის მინისტრის მოადგილეა. ხო, ეს ადამიანებმა მიბაძონ, გადადგნენ, დაიწყონ თავისუფალი თანასწორი კონკურენტული გარემო შექმნა იმისათვის, რომ მან როგორც იუსტიციის მინისტრის მოადგილე მარ გამოიყენოს ის რესურსი, რომელიც მას აქვს და არ მოახდინოს გავლენა და აბნევა ამორჩევის. დღესვე პარლამენტში ბიუროს ხდომაზე ასევე იმჯელეს და უკვე ინიცირებულია საკითხი ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით, უკვე დამთავრებულია საერთო სახალხო განხილვები და ახლა უკვე ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსზე საპარლამენტო რეჟიმში იმჯელებენ, ჯერ საკომიტეტო მოსმენები გაიმართება, შემდეგ უკვე კი ლაზიკას განსაკუთრებული საკითხი საპარლამენტო მოსმენებზე სამი მოსმენით გავა. მადლობა ნოდარ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ნოდარ ჩაჩუა. ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული მასთ ქერის დანერგვას ახალგაზრდა იურისტებიც სთხოვენ, ასოციაციამ დღეს საკუთარი კვლევა წარმოადგინა. ამანგარიშის ავტორებმა საერთაშორისო სტანდარტები შეისწავლეს, სხვა ქვეყნების კანონმდებლობა მოიძიეს და ქართულ სამაუწყებლო ბაზარზე არსებული მოთხოვნილებებიც შეისწავლეს. მასთ ქერი, ეს არის კამპანია ეშენგეხებას ინიციატივა, რომ საკაბელო მაუწყებლებმა საკუთარ პაკეტში ყველა სატელევიზიო არხი ჩასვან. სხვა ქვეყნებმა დიდი ხნის წინ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომ შეიძლება საზოგადოების ინფორმირება იმდენად მაღალი ინტერესი არის, რომ ამ ინტერესის სანაცვლოდ შეიძლება გარკვეული შეზღუდვები დაუწეს და საკაბელო ტელეკომპანიებს, და ასეთი გამოსვლება აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ დღეს წარმოადგინოს სწორედ ეს კვლევა და საზოგადოებას გავაცნოთ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ მუშაობს ეს სისტემები. საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციამ შეისწავლა აღნიშნული პრინციპი, თუ როგორ მოქმედებს დასავლური დემოკრატია სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკაში, ერთებულ შტატებში, ევროკავშირში და ასე შემდეგ, და ვფიქრობთ, რომ ეს არგუმენტები და კვლევის შედეგები, რაც დღეს წარმოადგენილი იქნება, კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს პოზიციებს. სამარშრუტო ტაქსებში რადიოს მოსმენის აკრძალვას ახალგაზრდა ადვოკატების გაერთიანება აპროტესტებს. ორგანიზაციის წევრები ფიქრობენ, რომ თბილისის მიკროავტობუსსა და სარეკლამო კომპანიას შორის ხელშეკრულება არაკონსტიტუციურია და კანონმდებლობის კონკრეტულ მუხლებს არღვევს. ახალგაზრდა ადვოკატთა ჯგუფი მერიას აკრძალვის გასაუქმებლად ოფიციალური განცხადებითაც მიმართავს. ადვოკატების მტკიცებით, სატრანსპორტო გაერთიანებას უფლება არ ჰქონდა იურიდიულ პირთან სარეკლამო მომსახურების ისეთი ხელშეკრულება დაედო, რომელიც მოქალაქეებს ინფორმაციის მიღება შეუზღუდავდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხელშეკრულება, რომელიც შეპეს თბილისის მიკროავტობუსმა კერძო კომპანიასთან გააფორმა, არღვევს გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციის თავისუფლებას და ანტიკონსტიტუციურია. ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლს, ეწინააღმდეგება ევროკონვენციის 19 მუხლს.
რეგიონალურ მედიაზე ზეწოლის ფაქტების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს ახალი ანგარიში დადოკვლევა რეგიონში მომუშავე ჟურნალისტთა მიმართ ბოლო დროს დაშინებისა და დევნის ფაქტებზეა. ანგარიში დაფიქსირებულ პრობლემებს შორის არის ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები, ასევე ოფიციალური ინფორმაციის მოპოვების ხელმისაწვდომობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევებმა აჩვენა, რომ ჟურნალისტების ხელის შეშლის ფაქტების გამოსაძიებლად ეფექტური გამოძიება არ მიმდინარეობს. ახალი კვლევის პრეზენტაციას რეგიონულ ჟურნალისტებს სტაბთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები, ასევე სახალხო დამცველი დაესწრნენ. ძალიან ხშირი არის, რომ მედია რეგიონულ მედიის წარმომადგენლებს არ ეძლევათ საშუალება, რომ გააშუქონ ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ღონისძიებები, ისინი სხვა მედია საშუალებებთან შედარებით უფრო ცუდგომარეობაში არიან, მათ არ ეძლევათ ამის საშუალება. საქართველოში პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, შეხვედრები არის რეგიონებში, არაერთი ჟურნალისტი ცდილობს მოიპოვოს ინფორმაცია. შეიძლება ეს გარკვეულწილად ამასაც დაუკავშიროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხება იმ სისტემურ პრობლემებთან, რომლებზეც მე საუბრობ უკვე რამდენიმე წელია. ეს ეხება გამოძიების არაეფექტურობას, ასევე ზოგადად რეგიონებში ჟურნალისტების პრობლემებს. მაიამი მინაშვილი სამსახურიდან დათხოვნა საერთაშორისო კონფერენციის ჩაშლის მიზეზი ხდება. გამოცდების ეროვნული ცენტრი შავი ზღვის მესამე საერთაშორისო საგანმანათლებლო კონფერენციას ატარებდა, თუმცა უცხოელი ექსპერტების საორგანიზაციო კომიტეტმა მიმინაშვილის გათავისუფლების გამო საქართველოში ჩამოსვლა გადაიფიქრა. ცნობილია, რომ ამავე მიზეზით საერთაშორისო დონის ღონისძიებას განათლების სფეროში მომუშავე უცხოელი ექსპერტებიც არ დაესწრებიან. კონფერენციის უცხოელი მონაწილეები უკვე ავრცელებენ საკუთარ განცხადებებს, სადაც გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის დათხოვნას პოლიტიკური მიზეზით ხსნიან. კონფერენცია, რომელიც საქართველოში 3 წელიწადში ერთხელ ტარდება, 8-9 ივნისს ბათუმში უნდა გამართულიყო განათლების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კონფერენციის ჩაშლის შესახებ ინფორმაციას უარყოფს. რა გაკეთდა ნოემბრიდან დღემდე? ამომრჩეველთა სიის დასაზუსტებლად 6-თვიანი მუშაობის შედეგები დღეს სპეციალური კომისიის ხელმძღვანელმა შეაჯამა. კაციტაძის დაპირებით ამომრჩეველთა სიების საბოლოო ვარიანტ საზოგადოება 1 აგვისტოს გაეცნობა. კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე ამ კომისიის სხვა წევრებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შეხვდა და მათი რეკომენდაციები მოისმინა. პროექტი კარდაკა, რომელსაც კომისია უკვე რამდენიმე თვე ატარებს, ერთ კვირაში საველე სამუშაოებს დაასრულებს. ამომრჩეველთა სია ყოველთვის იყო პრობლემა და აქილევსის ქუსლი ქართული საარჩევნო გარემოსათვის ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თვითონ კომისია არის შედეგი იმ მრავალთვიანი პოლიტიკური მოლაპარაკებებისა, რომელიც იმართებოდა ხელისუფლებასა და ოპოზიციურ პარტიებს შორის. პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა გრძელდება. ქართული ოცნების აქტივისტ ქონებასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. ამჯერად პრობლემები მარტულში მცხოვრებს 72 წლის ნოდარ ჯღარკავას შეექმნა. დაზარალებული ამბობს, რომ ქართული ოცნების ადგილობრივი ოფისისთვის ფართის მოძიების გამო შეენ. პოლიტიკურ ანგარიშტორებაში მარტულის მკვიდრი მარტულის პოლიციის უფროს და სამეგრელოს ყოფილი გუბერნატორის ძმასა დანაშაულებს. თავის დეტალები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. მარტვილელ ნოდარ ჯღარკავას 1999 წელს სახელმწიფოსგან უადო სარგებლობაში მიღებული შენობა მას შემდეგ ჩამოართვეს, რაც ქართული ოცნების აქტივისტი გახდა. ამას აკეთებს გოროზიები, მარტვილის გამძარცველები, ოდა მამუკა დანელია მისი მონამორჩილი, გამგებელი, პოლიციის უფროსი, მეოთხე კიდევ. ჩარკავას განკარგულებაში არსებული 966 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობის ახალმფლობელად მარტვილის გამგეობა საჯარო რეესტმა 2 თვის წინ დაამტკიცა. მარტვილის საკრებულოს თავმჯდომარე ზაალ გოროზია ჯღარკავას მოთხოვნებს უკანონოს უწოდებს. ჩემი განკარგულება დაცემული არაფერი და მაგასთან მაგათ ყალბი დოკუმენტები შეჩემოგებული და ეხლა მაგაზე რა ვიცი თვითონაც არის ეს დაუნდა. მუნიციპალურ ბალანსზე გადასვლის შემდეგ შენობის რემონტი გამგეობამ დაიწყო. ვითარების გარკვევა ჯღარკავამ პარტია თეთრების წარმომადგენელ აკაკი გამისონიასთან ერთად ადგილზე სცადა. თუმცა გამისონია პოლიციამ წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააკავა. მას ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდეს. ჯღარკავა პოლიციას პროვოკაციაში ადანაშაულებს, პოლიცია კი კომენტარზე უარს აცხადებს. არის სასამართლო დადგენილება, აქვს საჩივრების უფლება, გასაჩივრებს და პასუხსაც მიიღებს. ხო რაშიც რაც გაინტერესებს, მიმართეთ პრესამწახურს და მოგცემენ იმას, რაც ინტერესებს. სამსახურიდან გაათავისუფლეს ნოდარ ჯღარკავას შვილიც. დავით ჯღარკავა ქსნის საგჯერ ასრულების დაწესებულებაში ექიმად მუშაობდა. ნოდარ ჯღარკავას თქმით, მის შვილს ხელმძღვანელობამ ასეთი ულტიმატუმი წაუყენა. არის დავა და იმას, რომ არაბარებს მამაშენი, უთხარი, რომ ეს ჩააბაროს იმ ხალხს და გაჩერდეს, ხმა არ მოიღოს, შენ ჩადი იქ, აქტიურად ჩაები ნაციონალურ მოძრაობაში, მუშაობაში და
მერე არჩენები რო დამთავრდება, დახასიათება მოიტანე იმ ხალხისგან იქიდან და მერე აღიღადგენთ სამუშაოზე ამას თუ გააკეთებთ. თოდარ ჯღარკავა მის მიმართ გატარებული ზომების მიუხედავად კუთვნილი ფართის დასაბრუნებლად ბრძოლას აპირებს. არაშენდეს ბათუმის დრამატულ თეატრთან სასტუმრო ამოთხოვნით კოალიცია ქართული ოცნების წევრები ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ. ამბობენ, რომ იმ ადგილზე, სადაც ბათუმისთვის დაღუპული გმირების საფლავია, 40 სართულიანი სასტუმრო არ უნდა განთავსდეს. სულხან ღლონტის მტკიცებით, თურქული კომპანია სისტემის საათის წარმომადგენლებმა უკვე აიღეს სასტუმროს ასაშენებლად ნიადაგი სინჯები და ლაბორატორიაში შესასწავლად გადაგზავნეს. დაგეგმილი მშენებლობის წინააღმდეგ კოალიციის წევრები ხელმოწერებს აჭარის მასშტაბით შეაგროვებენ და ადგილობრივ ხელისუფლებას გადაუგზავნიან. ხელმოწერების თავარი მოთხოვნა არის, რომ არაშენდეს გმირთა სკვერში 40 სართულიანი მშენებლობა, ხელშეკრულება გაუქმდეს, ინვესტორს გადაეცეს ალტერნატიული ფართი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გმირთა სკვერს აღუდგეს თავისუფლების მოედნის სტატუსი, რომელიც ქალაქ ბათუმის საკრებულომ გააუქმა. ანაკლის საკურორტო ზონაში მეცხრეარხის გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს გავრცელებული ცნობი დამსვენებელთა სიმცირის გამო ადგილზე სტუდენტურ თვითმართველობებს სტუდენტები ჩახავთ. ჩვენმა კორესპონდენტმა მოახერხა გადაეღო ერთ-ერთი სასტუმროს ოქროს საწმისის მიმდებარე ტერიტორია, სადაც სტუდენტები მხოლოდ აუზით სარგებლობენ. სანაპიროზე კი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო ვერ გადიან. დაუდგენელმა პირმა, რომელმაც ვინაობის გამხელა არის ურვა, ახსნა განმარტებების გარეშე მეცხრეარხს ახალგაზრდებთან გასაუბრების უფლება არ მისცა და სასტუმროს მიმდებარე ტერიტორია დაატოვებინა. ჩვენ ვართ სტუდენტები, რომლებიც ვართ ჩამოსული ფესტივალზე და არჩეულია ყველაზე აქტიური სტუდენტები. ანუ ვინც ამა თუ იმ პროექტზე ჩართული საქართველოში. ჩვენი ლიდერი არის შესული ჩვენი სასწავლებლის წარმომადგენელი. მე ვიცი ჩემო სასწავლებელმა წამომიყვანა. ხმაური იყო თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე დიუმაშჩეხის მცხოვრებლები მერიის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ამბობენ, რომ მათთან გაუფრთხილებლად ქალაქის მთავრობის წარმომადგენლები მივიდნენ თან საპატრულო პოლიცია მიიყვანეს და სახლის დემონტაჟის შესახებ აცნობეს. ეგრეთ წოდებული იტალიური ეზოს მცხოვრებლების მტკიცებით მანამდე მათთან ახლოს განლაგებული სახლის ნგრევის შესახებ არანაირი ოფიციალური დოკუმენტი მერიის თანამშრომლებისგან არ მიუღიათ. დიუმაშჩეხის მერვე ნომრის ბინადრები შიშობენ, რომ შენობის ნგრევამ შესაძლოა მათი საცხოვრებელი სახლები დააზიანოს. თუმცა მერიის წარმომადგენელი ადგილობრივების პრეტენზიებს უსაფუძვლოდ მიიჩნევს. შეიძლება ამ პატარა ეზოში დაიწყოს ამოდენა სახლის მშრის ანგრევა. არაფერს. არანაირად, აი პირველად მოვიდნენ, აი ეხლა. ფაქტიურად არის 14 მოსახლე. ყავს შვილიშვილები, ბავშვები და ასეთ პირობებში ეს ნგრევა რო დაიწყება, ცხოვრება შეუძლებელი იქნება და არანაირი უსაფრთხოების წესები არ არის დაცული. ხუთი შვილი მყავს და შვილიშვილი მყავს, ხო? ზუნ თქვა ხო გინდა ჩვენა რა. ნგრევა არ მოხდება, დემონტაჟი მოხდება. ეს ნიშნავს, რომ დაიწყება ხელით მუშაობა და ნელ-ნელა ზევიდან მოიხსნება და ჩამო. ამაც ახლა ნამდვილად არ დააზიანებს. მერის მხრიდან ამ ხალხს ვიმართ არაყოფილი არაფერი გამოგზავნილი. არსებობს პროექტი დემონტაჟის და ამ დემონტაჟის პროექტის მიხედვით მიდის მიმდინარეობს დემონტაჟი. ლეიბორისტული პარტია წინა საარჩევნო კამპანიას იწყებს. შალვა ნათელაშვილმა საკუთარი პარტია დღეს ერთადერთ ჯანსაღ პოლიტიკურ ძალად გამოაცხადა და ჟურნალისტებს ქვეყნის მასშტაბით საკუთარი საარჩევნო შტაბების ხელმძღვანელები წარუდგინა. ამ განცხადებამდე ერთი კვირის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია პარტიის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ, თუმცა ნათელაშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უარყო და ერთკვირიანი პასიურობაში და საორგანიზაციო საკითხებზე მუშაობით ახსნა. დღეიდან ცხადდება წინა საარჩევნო სტარტი. მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს ვარწმუნებთ, რომ ეს არჩევი ბევრი არაფერია. ორი ძალა, ან ჩვენ, ან ისინი. სანამ ჩვენ არ დავანგრევთ ბარაბა სააკაშვილის და ბარაბა ივანიშვილის სასახლეებს, ჩვენ არაფერი არ გვეშველება და ისინი უნდა დავანგრიოთ. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ვიცე-პრემიერმა ყოფილმა ოპოზიციონერმა ალაჯიოევამ დღეს ახალგორში საკუთარი პარტიის რაიონული ორგანიზაცია გახსნა. ოსეთი თავისუფლების სარბიელი ამ სახელწოდების ორგანიზაციის გახსნის დროს თავად ჯიოევა დაბაში არ ჩასულა, ადგილზე მხოლოდ მისი პარტიის ადგილობრივი წარმომადგენლები შეიკრიბდნენ. პარტიის წარმომადგენლად ახალგორში მამუკა ბიტაროვი, მის მოადგილედ კი ემზარ ჩიგოევი დაინიშნა. თუმცა ჯიოევას პარტიის წარმომადგენლობას ახალგორში საკუთარი ოფისი არ აქვს. მის პარტიულ ბიზნესზე მეცხრე აქვს დე-ფაქტო პარლამენტის წევრი ვლადიმერ გაბარაევი. საუბრა. კონდაქ გახსნან ოფიცი. ეს იყვნენ ჩამოსულები და აიჩის
ხალხი თავიანთი პარტია გახსნეს და უნდა თქო თავიანთი პარტიას კონდეს აკოფის. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში განვაგზავნებთ მუშაობას. პაკისტანში სამგზავრო ავტობუსი აფეთქდა ტერაქტის შედეგად. დაღუპულია 6 ადამიანი, დაშავებულია 50-ზე მეტი მოქალაქე. აფეთქება ირანისა და ავღანეთის საზღვართან ახლოს ბალუჩისტანის პროვინციაში მოხდა. ტერაქტზე პასუხისმგებლობა ჯერ არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. მსგავსი ტერაქტი რეგიონში ერთი კვირის წინ მოხდა. პაკისტანის დასავლეთ ნაწილში ალ-ქაიდა და თალიბანი მოქმედებს. ბარაკ ობამას დატყვევებისთვის 10 ჰილარი კლინტონის სანაცვლოდ კი 2 აქლემის საჩუქრად სპეციალური ჯილდო ალ-ქაიდას სომალურმა ფრთამ ალ-შაბაბმა დააწესა. შეერთებული შტატების მთავრობის წევრების შეპყრობისთვის ჯილდოს გაცემა ტერორისტული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა მოჰამედ ხალაფმა გადაწყვიტა, რომელიც ძებნილ ტერორისტთა სიაშია. ხალაფის დაკავებისთვის შეერთებული შტატები $5 მილიონს იხდის. რუსეთის ოპოზიცია ბინების ჩხრეკის მიუხედავად ხვალისთვის დაგეგმილი მილიონიანი მარშის გადადებას არ აპირებს. ამის შესახებ მიტინგის ორგანიზატორებმა საგანგებო სხდომაზე განაცხადეს. დღეს დილით მოსკოვში სამართალდამცველებმა ერთდროულად ალექსეი ნავალნი, სერგეი უდალცოვის, ილია იაშინის, ბორის ნემცოვისა და ქსენია სობჩაკის საცხოვრებელი სახლები გაჩხრიკეს. რუსული მედიის ცნობით ქსენია სობჩაკის ბინაში 1,000,000 ევრო აღმოაჩინეს, რომელიც შესაძლოა ჩამოართვან. მიანმარში ბუდისტებსა და მუსლიმანებს შორის დაპირისპირება გრძელდება. ქვეყნის ჩრდილოეთში შეტაკებას 8 ადამიანი შეეწირა, რამდენიმე სოფელი კი მიწასთან გასწორდა. არეულობის გამო მთავრობამ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მიანმარი აზიაში ერთ-ერთ ყველაზე მულტიეთნიკურ სახელმწიფოდ არის მიჩნეული. როჰინგები მოკლით დაგვემუქრნენ, რამდენიმე ადამიანი გაიტაცეს, იძულებული გავხდი სოფლიდან გამოქცეულიყავი. თავრობას მოუწოდებ რეაგირება მოახდინოს. ეს ეთნიკური კონფლიქტი არ არის, ეს არის ტერორისტების ბრძოლა ჩვენს წინააღმდეგ. ევროკავშირი ესპანეთს 100 მილიარდ ევროს მოცულობის კრედიტს გამოუყოფს. ეს თანხა გაცილებით მეტია იმაზე, რასაც ესპანეთი ფინანსური დახმარებისთვის ითხოვდა. კრედიტი ძირითადად ესპანეთის საბანკო სისტემის რეკაპიტალიზაციას მოხმარდება. ევროზონის ფინანსთა მინისტრების გადაწყვეტილება დადებითად აისახა მსოფლიო ბირჟებზე. ამერიკულ დოლართან მიმართებაში ევრო გამყარდა. ტრანშის სანაცვლოდ ესპანეთს ეკონომიკური რეფორმის გატარება და გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევს. სამოყვარულო კამერით გადაღებული კადრები, რომელიც რამდენიმე წამში მსოფლიო მასშტაბით პოპულარული გახდა. ჩინეთში ახალგაზრდა მამაკაცმა 4 წლის ბავშვის გადასარჩენად სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დააყენა. გოგონა 20 მეტრის სიმაღლეზე მეოთხე სართულის აივნის მოაჯირებს შორის ეკიდა. მაშველების მოსვლამდე ქვედა სართულიდან უცნობი მამაკაცი გოგონას ქვემოდან ხელს აშველებდა. ინციდენტი მშვიდობიანად დასრულდა. მაშველებმა როგორც ბავშვი, ასევე ახალგაზრდა მამაკაცი გადაარჩინეს. და გამოშვების ბოლოს ვალერია შეუკაშვილის კონცერტი მიხელ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში ცნობილი ქართველი პიანისტი დღეს საღამოს 20-ზე სოლო კონცერტს გამართავს. შეუკაშვილის კარალატის, მოცარტის, შუბერტის, შოპენის, ლისტის, ბრამსის, ასევე ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებებს შეასრულებს. დღევანდელი კონცერტის შემდეგ კი პიანისტი გერმანიაში გაემგზავრება, სადაც მსოფლიოში ცნობილი მუსიკოს შემსრულებლები შეიკრიბებიან. ვალერიან შეუკაშვილი, რომელსაც 6 საერთაშორისო კონკურსზე რამდენიმე პრემია აქვს აღებული, გერმანიაში 3 კონცერტს გამართავს. ლაღიძეს დაუკრავ, ასევე დაუკრავ ჩემ გაკეთებულ ციკლს ბალადა საქართველოზე, სადაც შედის რამოდენიმე პიესა. ეს არის სამაია, ეს არის მეგრული ნანა, ეს არის ქართული ცეკვა, ასე ვთქვათ, როიალის ანატომია. რეპერტუარს ვარჩევ ყოველთვის, აი რა ნაწარმოები უხდება ერთმანეთს. ანუ ეს არ არის ისე, რომ ერთ კონცერტში ადგებ და ჩაღრი რაღაცა. ეს უნდა იყოს ყველაფერი გათვლილი. ასეთ იყო ახალი ამბები 18 საათისთვის. მე დაგემშვიდობებით. მთავარი საინფორმაციო გამოშვება კი თქვენ 9:00-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად გეკით.